ვარს განვაგრძობთ საპარლამენტო უმრავლესობის წევრთან გია ცაგარეიშვილთან. მოგესალმებით, ბატონო გია. გამარჯობათ. საუბარი დავიწყოთ იმ საკითხით, რითაც დავასრულეთ ოპოზიციის წარმომადგენელთა საუბარი. გულისხმობ საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების კანონპროექტის განხილვის გადადებას იმ არგუმენტით, რომ ოპოზიციას მიეცეს დრო წარმოადგინოს სამართლებრივი კრიტიკა. თუმცა ოპოზიციის ნაწილმა კანონპროექტის გადადება ახსნა იმ ფაქტორით, რომ ხელისუფლებას აღარ აქვს არგუმენტები მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ პრეზიდენტმა ყველა შეთავაზებული ელჩი დანიშნა. თუმცა ცოტა ხნის წინ საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა მამუკა მდინარაძემ გააკეთა განცხადება, რომ არის კიდევ ცალკეული შემთხვევები, რაც პრეზიდენტს არ გაუსაჯაროებია. რა სიტყვით ამ საკითხზე, რა ცვლის ეს ინფორმაცია, პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ გავრცელებული ინფორმაცია კანონპროექტის განხილვის პროცესში? კი ბატონო, ბოლოდან რომ დავიწყოთ, თქვენ სწორედ აღნიშნეთ, არის რამდენიმე ამგვარი შემთხვევა, არა ერთი, არა ორი და არა სამი და ოთხი, ანუ მეტ ბევრი შემთხვევა არის, როცა პრეზიდენტი არნიშნავს ელჩებს სხვადასხვა ქვეყანაში. მე მოკლებული ვარ ახლა შესაძლებლობას ამ ღია ტექსტით ვისაუბრო პერსონებზე, მიმართულებებზე, ქვეყნებზე, სადაც სამწუხაროდ ჩვენ ჯერჯერობით ელჩები ვერ დავნიშნეთ, მაგრამ არის ასეთი რამდენიმე შემთხვევა, რაც შესაბამის წუხილს იწვევს. ბუნებრივია, თუ ხარ პასუხისგებლიანი მთავრობა და მე ასეთად მიმაჩნია ქართული ოცნების მთავრობა, შენ უნდა დარდობდე, ფიქრობდე იმაზე, რომ შენ მეგობარ ქვეყანაში, სტრატეგიულ პარტნიორ ქვეყანაში ყავდეს ელჩი, მუდმივი ელჩი, არ და არა მოვალეობის შემსრულებელი მისი რომელიმე მოადგილე, ამ პირველი მდივანი საელჩოსი ან მეორე მდივანი, მე მგონი მეთანხმებით, ხო ამაში? ეს არის პრესტიჟის საქმე, ეს არის ავტორიტეტი ჩვენი ქვეყნის საზოგადოებრივ, ეს არის ჩვენი სახელი, ეს არის ჩვენი ღირსება, რომ საელჩო იყოს სრულად წარმოდგენილი და ყავდეს კომპეტენტური ელჩი, პასუხისგებლიანი ადამიანი, რომელიც ჩვენი ქვეყნის, საქართველოს ინტერესებს გამოხატავს ამა თუ იმ ქვეყანაში. თუ აქ არის პრობლემა და ეს პრობლემა ჩვენ დავინახეთ და ამ პრობლემაზე ჩვენ დავიწყეთ საუბარი, რაზეა მაშინ აქ ზოგადად, საიდან გვესმის კრიტიკა და რატომ უნდა გვაკრიტიკებდნენ ოპონენტები? რა რაღაცა სირაქლემას პოზაში უნდა ჩავდგეთ ახლა ჩვენ და უნდა ვთქვათ, რომ არა იცით, რა პრობლემები არ არის და ყველაფერი კარგად არის. რა თქმა უნდა, რომ ყველაფერი კარგად არისო, ამიტომ ჩვენ ეს პრობლემა წინ წამოვწიეთ, გავაშიშვლეთ ეს პრობლემა, ჩავხვდეთ ამ პოლემიკაში საზოგადოება, მედია, ოპოზიცია, მათ შორის არასამთავრობო სექტორი. დღეს კიდე ორი კვირით გადავდეთ ამ კანონპროექტის განხილვა, რომ კიდევ რაღაც გაუგებარ ინსინუაციებს ადგილი არ ქონოდა და პოლიტიკურ რაღაც სპეკულაციებს, მივეცით საზოგადოებას, არასამთავრობო სექტორს, მედიას, ოპოზიციას, როგორც საპარლამენტო, ისე არასაპარლამენტო ოპოზიციას, დრო იმისთვის, რომ კარგად ჩაერთონ ამ საკითხის განხილვაში. კარგია, რომ ჩემი წინამორბედი, რომელიც ასევე საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენელია ერთ-ერთი საქართველოს პარლამენტში, აღიარებს, რომ სამართლებრივი და კუთხით ამ კანონპროექტს არავითარი პრობლემა არ აქვს. აქამდე უნდა გამოსწორებულიყო ეს საკანონმდებლო ხარვეზი და ჯობს გვიან ვიდრე არასოდესო და გამოსწორდა მაშინ, როცა იჩინა თავი პრობლემამ. როცა იჩინა თავი პრობლემა, მანამდე ეს არ იყო პრობლემა, ახლა გახდა ეს საკითხი პრობლემური, ამიტომ ჩვენ ასე ამ პასუხისგებლობით უდგებით ამ საკითხს. ეს არ არის საჩვენო საკითხი და რაღაც პარტიული კუთვნილების საკითხი არ არის, ეს არის საქვეყნო საკითხი. ელჩი საზოგადოებრივ ნებისმიერ ქვეყანაში წარმოადგენს საქართველოს და არა ქართულოცნებას, გირჩს თუ ნაციონალურ მოძრაობას. ამაში კარგად უნდა გავერკვიოთ, ძალიან კარგად, სხვათა შორის. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, საჭირო როტო საკითხი, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ჩვენი ქვეყნის გარშემო რომის ქარცეცხლია დანთებული და ლამის მესამე მსოფლიო ომამდე მივიდეს ამბავი ამ სოფლიოში, ჩვენ გვჭირდება გამართული საგარეო პოლიტიკა, ჩვენ გვჭირდება ჩამოყალიბებული საელჩოები, ჩვენ გვჭირდება კომპეტენტური ელჩები და დიპლომატიური მისიები უცხოეთში, მეგობარ ქვეყნებში, პარტნიორ სტრატეგიულად მნიშვნელოვან ქვეყნებში განსაკუთრებულად. ამას უსვამ ხაზს. აქედან გამომდინარე, ჩვენ წუხვართ ამ მოვლენებზე და რომ წუხვართ და რომ გვაინტერესებს, რომ ეს სწრაფად მოგვარდეს, შესაბამისი წესით დავაინიცირეთ ეს კანონპროექტი, რადგანაც იყო მცირეოდენი გაუგებრობა უფრო საზოგადოების ნაწილს გულისხმობ, მე თორე პოლიტიკურმა სპექტრმა კიდევ ერთხელ განმეორდოვე, ბატონ რაქუიაშვილს დავესესხები, კარგად გაიგო და შეიცნო ამ ცვლილებების მიღების სამართლებრივი იურიდიული არგუმენტაცია, აქ გასაგებია, მაგრამ საზოგადოებას გვინდა კარგად გავაგებინოთ, რატო ვიღებთ ამ ცვლილებებს. არავითარი
პრეზიდენტთან ჭიდილი, არავითარი რაღაცა ნიშნისმოგებით საუბარი პრეზიდენტთან ჩვენ არ გვინდა, ამას არ ვფიქრობთ, უბრალოდ კანონმდებლობა მოსაყვანია კონსტიტუციასთან სულ შესაბამისობაში. შემდეგ უკვე ჩვენ გადავწყვიტავთ საკონსტიტუციო სასამართლოში კომპეტენციების კაცრი და რადიკალური გამიჯვნის საკითხსაც, რომ ყველა მიცოდეს, სად იწყება პრეზიდენტის უფლებამოსილებები და სად იწყება და სათავდება ასევე მთავრობის უფლებამოსილებები ამ საკითხში კონკრეტულად. ბატონგია, მოდით განვაგრძოთ საუბარი პარლამენტის დღევანდელ პლენარულ სხდომაზე გაკეთებული და მოსმენილი პოლიტიკური განცხადებებით. ამ განცხადებებით კიდევ უფრო ცხადი გაჩნდა და კიდევ უფრო კარგად გამოჩნდა ის დაპირისპირება, რაც არსებობს ქართულ პოლიტიკურ სპექტრში. ეს რადიკალური ფრაზები, განცხადებები კიდევ უფრო ხომარ აღრმავებს არსებულ უფსკულს და პოლარიზებას, მით უფრო რომ ეს პოლარიზება არც ისეთი ხელსაყრელი გარემოება ამაში, როდესაც ჩნდება ევროინტეგრაციის დაჩქარების შანსი. გეთახმებით, პოლარიზაცია ამ ფონზე მით უმეტეს არ არის ხელსაყრელი ქვეყნისთვის, მაგრამ აი თქვენ რომ დარბაში იყოთ ახლა ჩემს მაგივრად და ისმენდეთ ესეთ ფრაზას მაგალითად, რომ ჩვენ ვართ რუსები, ჩვენ ვართ ფსბ-ს აგენტები, ჩვენ ვართ ქვეყნის მოღალატეები, ჩვენ ვართ პუტინისტები, აი თქვენ კონკრეტულად რო იყოთ ჩემ ადგილზე და მე ვიყო თქვენ ადგილზე, აი თქვენ რას იზამდით? დადუმდებოდით სხდომათა დარბაში? თავზე ნაცარს დაიყრედით? რას იზამდით? მაგრამ ეს მუდმივი ურთიერთბრალდება და რუსეთუმეობის, პრორუსულის, ომის პარტია მოღალატეობის სახელი სადამდე მიგვიყვანს, ბატონგია. აი მაგალითად მე მინდა გავიხსენო რამდენიმე დღის წინანდელი ინტერვიუ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კელი დეგნანის, რომელიც მათ ეს ინტერვიუ მისცა ქართულ მედიას, საქართველოს ამერიკის დიპლომატიური ურთიერთობების 30 წლის იუბილესთან დაკავშირებით და მან აღნიშნა, რომ პოლარიზებით და ამ დაყოფით თუ ვინმე სარგებლობს, ეს არ არის უსტი ციტატა, ეს არის პერიფრაზი მისი ინტერვიუდან, თუ ვინმე სარგებლობს, ეს არის რუსეთი. კი, საქართველოს ამჟამინდელი მთავრობა იმითიც გამოირჩევა ყველა თავისი წინამორბედისგან, მე ამ პერიოდსაც გაგახსენებთ, იმიტომ რომ თანამონაწილე ვარ ამ ისტორიული მოვლენების. 2012 წლის 1 ოქტომბრიდან მოყოლებული, ჩვენ გამოაცხადეთ ქვეყანაში კოჰაბიტაციის რეჟიმი, გადავწყვიტეთ, რომ დაგვეწყო დიალოგი ნაციონალურ მოძრაობასთან, ვისთანაც დიალოგი მერწმუნეთ იყო უმძიმესი და ურთულესი, იმ ადამიანების მხრიდან, რომლებმაც გაიარეს ეს ურთულესი წლები მათი მართველობისა, მე ამ ადამიანებზე ვსაუბრო პირველ რიგში, ვინც ამ პროცესმა შესათავე შეედგნენ. აი ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება და გადავწყვიტეთ, რომ დაგვეწყო საუბარი, დიალოგი ყველა მიმართულებით. ამ პარტიის ლიდერებთან, მათ წარმომადგენლებთან. და შედეგებს ახლაც ვიმკით ამ მოლაპარაკებისა. არ გაჩერებულა ნიაღვარი ცილისწამების, ქვეყნის ღალატში დადანაშაულების, რაღაც თითიდან გამოწვეული რაღაც წარმოუდგენელი ბრალდებების, არ გაჩერებულა მთელი ამ ფაქტიურად 10 წლის მანძილზე. ხშირად გავუწოდეთ ხელი, პარტნიორობის ხელი, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მესმის, რომ ჩვენ ყველანი ერთნავში შეხედვართ, მეც თქვენც, სულ ყველა ვინც სხვათა დარბაში იყო დღეს და ვინც მის მიღმა არის, ყველანი შეხედვართ ერთ პატარა ნავში, რომელსაც საქართველო ქვია და ჩვენ გვინდა რომ ეს ნავი არ ამოგვიტრიალდეს, მაგრამ მე და თქვენ ვცდილობთ რომ ეს ნავი არ ამოტრიალდეს და ვიღაცა ამ ნავს აყანყალებს, უნდა რომ ძირი გამოუთხაროს, რომ წყალი გაუვიდეს ამ ნავს და ჩაიძიროს და დაგვემხოს თავს, ეს ყველაფერი. თუ ჩვენ ამას წინააღმდეგობა გაუწიეთ და წესრიგისკენ რბილად რომ ვთქვათ მიუთითეთ ჩვენ თანამოქალაქეს და რა ვიცი, აბა სხვა ჩვენ რა სხვა რა დაგჩენია. მე არ მინდა ისე გაიგოთ თქვენ რომ და თქვენმა მაყურებელმა რომ ჩვენ მხოლოდ მოპასუხეს როლში ვართ. ესეც არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ პროცესი ვერ იქნება ცალხრივი. მათ შორის პოლიტიკური თანაცხოვრებისა, მათ შორის თანამონაწილეობისა ქვეყნის განვითარებაში ვერ იქნება ცალხრივი. როცა მე ვდგამ ნაბიჯებს თქვენი მიმართულებით, თქვენც უნდა გადმოდგათ ნაბიჯები ჩემი მიმართულებით. იმიტომ რომ ჩვენ ერთი სამშობლო გვაქვს, ჩვენ სხვა სამშობლო არა გვაქვს.
გამორიცხულია მეც ნაციონალური მოძრაობის წევრსაც და ნებისმიერი პარტიის წარმომადგენელს. ამიტომ თუ ჩვენ ამას დროზე გავიგებთ, ეს იქნება კარგი ყველასთვის, ჩემთვის, სხვისთვისაც და ასე შემდეგ. მაგრამ დავასრულე, ბოდის ვიხდი, არ შემაწყვეტინო ცოტა ხანი. მაგრამ როცა ეს ამგვარი ბრალდებები ისმის სტომათა დარბაზში, ადამიანები, რომლებიც მუდმივად საოცარ შედარებებს აკეთებენ, მუდმივად გაძახებენ იმას, რომ შენ ვიღაცის მოსყიდული ხარ, შენ ვიღაცის ჯიბეში ხარ, რომ შენ პრო ვიღაცისტი ხარ, რომ შენ მტრული სახელმწიფოს ინტერესებს ატარებ ამ ქვეყანაში, ეს გულდასაწყვეტია და რა თქმა უნდა ეს პასუხს მოითხოვს. მე მესმის, რომ აუცილებელია დიალოგი, მე მესმის, რომ აუცილებელია საუბრები, ოღონდ ეს საუბარი ცალმხრივი ვერ იქნება, ხვდებით? ვერ იქნება, არ არსებობს. ამიტომ მე თქვენ რომ გესაუბრებით, თქვენ უნდა მომისმინოთ და ადეკვატური პასუხი დამიბრუნოთ. ის კი არ უნდა მითხრათ, რომ პუტინი ვარ. ამას ნუ მეტყვით მე, იმიტომ რომ მაგას რომ მეტყვით, მიიღებთ ძალიან ცუდ პასუხს ამაზე. ძალიან ცუდ კვახე პასუხს მიიღებთ და მე გინდა ამერიკის ელჩმა მოგიწოდოთ და გინდა კანადის და გინდა ავსტრალიის. მაგას მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ მე ჩემი თავმოყარეობა გამაჩნია, მე სანამდე დეპუტატი გავხდებოდი და ამ დარბაზში შემოვიდოდი 2004 წელს, მანამდე ვივლია ამ ქვეყანაზე და ამ ქალაქში და ფიქრობ რომ მეტრაკლებად ნორმალურად მიულია და ქვეყანა თავზე არ დამიმხია ზოგიერთი მათგანისგან განსხვავებით და ამიტომ მოღალატეს რომ მეტყვი ჩემო დაოდაძმაო, მიიღებ ძალიან კვახე პასუხს და მე ვინც გინდა გამოგესარჩუნოს, ეს არ უშველი სამამბავს. ესეა, იმიტომ რომ მე გეუნები, მოდი იმუშავე. თქვენ გახსოვთ ამ 10 მოწვევის პარლამენტში როდი შემოგძანდნენ ეს ბატონები და ქალბატონები დარბაზში? ერთი წელი რასაკეთებდნენ ქუჩაში? ერთი წელი რასაკეთებდნენ? ლანძღვაგინებით იყვნენ დაკავებული, ქუჩის გადაკეტვებით იყვნენ დაკავებული, ხელისუფლების დამხობით იყვნენ დაკავებული. არ იყვნენ დაკავებული? ხომ იყვნენ? ბატონო გიამა. ეხლა ხო შემობრძანდნენ? ეხლა რითი არიან დაკავებული? ისე ვიგივეთ, ოღონდ ეხლა სტომათა დარბაზში აპირებენ იგივეს გაკეთებას და არ გამოვა ეს ამბავი. ამიტომ ეს ურთიერთობა ორმხრივია და არა ცალმხრივი. გამომდინარე, გასაგებია თქვენი არგუმენტები, ხელისუფლების არგუმენტები, მაგრამ რატომ არ შეიძლება? ეს არგუმენტები კი არა, ეს არის რეალობა, ობიექტური რეალობა. კი ბატონო, მაგრამ არიან სხვა პოლიტიკური პარტიები. ეს ხოლმე არგუმენტი კი არა, ეს არის ობიექტური რეალობა. არიან სხვა პოლიტიკური პარტიები პარლამენტში, რომელთა განცხადება შეთხეს ის მოდა, რომ ხელისუფლებას ვერ ატყობენ თანამშრომლობის სურვილს მათთან. რომელია ის პოლიტიკური პარტიები, რომელთანაც წარმოგიდგენიათ თანამშრომლობა ასეთ რთულ დროს, ისეთ საკითხებზე, როგორიც არის უსაფრთხოება, დეოკუპაციის პოლიტიკა, ევროინტეგრაცია, ნაციონალური მოძრაობა, ხომ არ არის ოპოზიციის კრებიტის სახელი? კი ბატონო, მაგრამ ეს არის სუფთაწყლის დემაგოგია. თქვენ რა თქმა უნდა შეურაცხყოფას კი არ გაყინოთ, ღერთა დავიფაროს, მაგრამ ეს არის მიმართული ეგრეთ წოდებული პოლიტიკური სპექტრისკენ, რომელიც მიიჩნევს, რომ არ არის მიკედლებული ნაციონალურ მოძრაობას. მე კი ფიქრობ, რომ ის ძალიან მიკედლებულია ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილის დღის წესრიგი ცხოვრობს დღემდე. ამას მე კი ფიქრობ, მაგრამ ეს ჩემი სუბიექტური შეფასება არის. რომელ თანამშრომლობაზეა საუბარი? უბრალოდ მე ვეღარ მოასწარი ახლა ამობეჭდა კენჭისყრის შედეგების მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონზე იყო საუბარი. ეს არის ხმელთაშუა ასოცირების დღის წესრიგიდან გამომდინარე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კანონი, რომელზეც საქართველოს მთავრობა რამდენიმე წელიწადია მუშაობს. ურთულესი კანონმდებლობაა და ურთულესი კანონია და დღეს მეორე მოსმენით მივიღეთ ეს კანონი ჩვენ და ხვალ მესამე მოსმენით ავარობდოთ კენჭუხრით. 79-მა დეპუტატმა დაუჭირა მხარი, ვეღარ მოასწარი ამობეჭდა კენჭისყრის შედეგების. აი ერთი მოიკითხე თქვენ ახლა ამ სტუდიიდან, როგორ ხვალთ ეს საჯარო ინფორმაცია, მოიკითხო თქვენმა ჟურნალისტებმა, რამდენმა ოპოზიციონერმა, მათ შორის ეგრეთ წოდებულმა კონსტრუქციულმა ოპოზიციონერმა, აი ამ გირჩიდან, სხვა პარტიებიდან, იქ ვაშაძეს პარტიიდან, სახელიც არ უცი იმ პარტიის, ვინ დაუჭირა მხარი ამ კანონ პროექტს? არ რომელ კომიტეტის თემაზე იყვნენ, როცა იხილავდა ქართული ოცნება კომიტეტებში თვეების მანძილზე ამ კანონ პროექტს? ეს ყველაფერი დემაგოგიაა სუფთაწყლის. აი მოდი თქვენ რამდენიმე თქვენი ტელეკამერა გამოუშვით და თვალი გაადევნოთ ამ ადამიანების ყოველდღიურ საპარლამენტო ცხოვრებას. რომელ სტომებზე დადიან, რა საკანონმდებლო ინიციატივები შემოაქვთ, როგორ მონაწილეობენ დისკუსიებში და დებატებში, მათ შორის იმ კანონმდებლობაზე, რომლის სინქრონიზაციაც უნდა მოხდეს ევროპულ კანონმდებლობასთან. არ გაინტერესებთ? აი ხო ამბობთ, რომ აი არიან პარტიები, რომლებიც არიან პარტიები საქმიანობას, ბატონგია. არა, ერთი წუთით დამამთავრებინეთ. არიან პარტიები, რომლებიც შეიძლება მოკლედ. აი, ხო დავასრულებ. არიან პარტიებიც, რომლებიც ამობენ, რომ ჩვენ გვინდა მონაწილეობა და ჩვენ გვინდა გავიგოთ ხელისუფლების აზრი და ჩაქვთონ დისკუსიებში და დებატებში და პოლიტიკურ ამ თანაცხოვრებაში და ვინ უშლის ამ ადამიანებს?
მობრძანდნენ დაესწრონ საკომიტეტო მოსმენებს, მიიღონ ყველაფერში მონაწილეობა, რასაც ჩვენ ვაკეთებთ დღეს საქართველოს პარლამენტში, იმიტომ რომ აქ უნდა დადგინდეს ჭეშმარიტება, დავაში იბადება ჭეშმარიტება. როცა შენ მიდიხარ ქუჩაში და მე მუშს მიღერებ, იქ რა თქმა უნდა დიალოგის სივრცე იწურება. მაგას ვეუბნებით, მოდით ბატონებო, ქალბატონებო, ჩაერთეთ ამ დისკუსიებში. აბა აი ნახეთ ახლა, აი მარტივი რამე გითხარით. დაუბეჭდეთ ეს კენჭის ხშეთქმე და ნახეთ ერთი რამდენმა ადამიანმა მიცა ხმა. და იქ გაიგებთ თქვენ როგორი კონსტრუქციულები არიან ეს ადამიანები და როგორ დარდობენ თურმე საქართველოს ევროპულ მომავალზე. ფიქცია ეს ყველაფერი სამწუხაროდ მინდა გითხრათ. დიდი მადლობა ბატონო გია საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გია ცაგარეიშვილი პასუხობდა ქრონიკის კითხვებს.